ტიტული, მაგრამ რა იყო იმის წინ? სხვათაშორის მე ერთ-ერთმა სტუდენტმა, როცა ვლაპარაკობდით ამ კლასიკური ენების შესახებ, სწორედ ეს კითხვა დამისვა და მგონი აქ გვესწრება ეს სტუდენტი, რომ კინარა წინ რა იყო ახლა იმის წინ, ხო იქ ხوار დაიწყეს უცბად ინდოევროპულზე. და აი უნდა გითხრათ, რომ ილიჩ სვიტიჩმა, ისე როგორც ჰოლგერ პედერსენმა უფრო ადრე, მაგრამ ილიჩ სვიტიჩმა უკვე უფრო ფუნდამენტალურად ყურადღება მიაქცია ერთ გარემოებას, რომ ამ ოჯახებს შორის, ენათა ამ ოჯახებს შორის არის გარკვეული აშკარად მიმართება. და გახსოვთ ყველას, მან წამოაყენა, უბრალოდ მხარი დაუჭირა აი ტერმინს, რომელიც არსებობდა, ნოსტრატული თეორია. ლათინური ტერმინიდან ნოსტერ, ჩვენი, და აი ამ ნოსტრატული თეორიის ფარგლებში მან რამდენიმე ოჯახი, მათ შორის ქართველური, ინდოევროპული და რამდენიმე ოჯახი წარმოადგენა ისე, რომ აი მათ წინ იყო რაღაცა საერთო ენა, ისინი დაიშალდნენ შემდეგ და ასე წამოვიდნენ. ეხლა ეს ნოსტრატული თეორიის კიდევ უფრო განვითარების გზით წავიდა სტაროსცინი. უნდა გითხრათ, რომ კაცი, რომელმაც იაპონური იცოდა მშვენივრად, ჩინური ენა იცოდა მშვენივრად, ეხლა ბუნებრივია ხედავდა, რომ ამ ენებს შორის არის კავშირი, ჯერთი უამრავი მონათესავე სიტყვა არის, ესე გავს, მსგავსი სიტყვა. და რა ვქნათ, როგორ მოიქცეთ, და იგი ჯერ ჩინური ენის ფონეტიკური, ფონოლოგიური სისტემის რეკონსტრუქციის გზით წავიდა. ეს არის ურთულესი საქმე, თქვენც ჩინეთში რამდენი ენაა, რო არა ის იეროგლიფური დამწერლობა ერთმანეთს ვერ გაუგებდნენ საერთოდ, თუმცა ეს მათ არ უშლის ჩინური ნაციონალური თვითშეგნება ჰქონდათ. და აი იგი ჯერ ამას აკეთებს, შემდეგ ალტაურ ენებს, რა ვიცი, ესე იგი ამას სწავლობს და კავკასიური ენები, ჩრდილოეთი კავკასიური ენების რეკონსტრუქციის გზით მიდის. წავიდა რა გზით? ჯერ ნახურ დაღესტნური ენები, თქვენ გესმით იქ რამდენი ენაა, აი ეს ენები შეისწავლა და მოახდინა მათი რეკონსტრუქცია და წარმოადგინა პრა წინარე ნახურ დაღესტნური ენა როგორი უნდა ყოფილიყო. ამის შემდეგ იგი უბრუნდება ტრუბეცკოის თვალსაზრის. ტრუბეცკოის თვალსაზრისი რა იყო? რომ აი იმ ენებს შორის, ნახურ დაღესტნურს და აფხაზურად ეურ შორის არსებობს მიმართება და აი ეს მიმართება გააკეთა საერთო ეგრეთ წოდებული ის შექმნა, რომ აი ეს ენები უფრო ადრე წინაპრამდე ადიან, მაგრამ ამით არ დაკმაყოფილდა და უცბად, რომ გადახედა ჩინურ ტიბეტურ ენებს, აღმოაჩინა, რომ ჩინურ ტიბეტურ ენებსა და აი ამ ენებს შორის არის მიმართება. და აი შეიქმნა ვებერთელ არეალი, რომლებიც დენე კავკასიურ მას ქმნიან სივრცეს და სინო ტიბეტურს, და ის ვარაუდობდა, რომ აი ეს არის მონათესავე და სხვათაშორის ნაშრომიც ჰქონდა, რომ აქ უნდა შემოვიდნენ აგრეთვე ეტრუსკებიც. ეხლა უყურეთ, როგორი პარადოქსული ვითარება შეიქმნა. და იქ ქართველურის ჭაჭანება არ არის, თუმცა არ დაობენ, რომ ნოსტრატულში არის ქართველური ენები. ეხლა პარადოქსული სიტუაცია რამ შექმნა? შექმნა იმან, რომ უკანასკნელ ხანებში მეცნიერება სულ უფრო და უფრო უბრუნდება რას? უბრუნდება თვალსაზრის იმის შესახებ, რომ მსოფლიო ენები წარმოიქმნა ერთი, მაქსიმუმ ორი ენიდან, მაგრამ წარმოიქმნა ერთი ენიდან. ესე იგი, ეს არის სადღაც აფრიკაში მოხდა ეს ამბავი, წარმოიქმნა ერთი ენიდან და შემდეგ ხდება თანდათანობით დაშლა. აი ამან, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, გამოიწვია, რომ ჩვენ რეკონსტრუქციის გზით როგორ უნდა წავიდეთ? საფეხურეობრივად, ანუ აღვადგინეთ ერთი საფეხური, ვთქვათ ქართველური ენები, შემდეგ საფეხურზე უნდა ავიდეთ, აღვადგინოთ მეორე, და ასე შეიძლება მივიდეთ, ნუ ფაქტიურად ბიბლიურ თეორიამდე, რომ არის, ხო, მონოგენეზის თეორიამდე, თუმცა რასაკვირველია, ქრონოლოგიურად ცოტა განსხვავდება ერთმანეთისგან, მაგრამ მე უნდა გითხრათ, არც იმდენად. თქვენ აგერ მე ხშირად ვამბობ ჩემს ლექციებზე, როდესაც მე ვიყავი სტუდენტი, მაშინ ადამიანმა აზროვნება და მეტყველება ერთდროულად დაიწყო, ამბობდნენ და მარის თეორიას, რომელიც ამბობდა რა არა, აზროვნებდა და ჟესტ-მიმიკის ენით ლაპარაკობდნენ ერთმანეთში, ამას პირდაპირ, რა ვიცი, ესე იგი, ეს ითვლებოდა რეაქციულ თეორიად. მაგრამ
გამოხდა ხანი და თქვენიცით აი სულ ბოლო ათწლეულებში მივიდა კაცობრიობა იმ დასკვნამდე რომ მართლაც ასე იყო რომ ჰომო საპიენსი წარმოიქმნა მაგრამ ლაპარაკი დაიწყო გვიან და სვათაშორის რასაც მარი ამბობდა რომ ეს შამანებიდან დაიწყო და აუცილებელი იყო ქურუმებს დაჭირდათ ესა ღმერთთან კონტაქტისათვის და რასაც ამბობდა ის ამბობდა რომ აფრიკაში მოხდა ეს ამბავი ну თითქმის დადასტურდა და თქვენ იცით რომ დღეს როცა ლაპარაკობთ როდის დაიწყო ადამიანმა ლაპარაკი ეს არის დაახლოებით ქვედაზღვარი არის 80000 100000 წელი და ზედაზღვარი არის 200000 წელი ეხლა თქვენ თუ შევხედავთ ადამიანი როდის ჩამოყალიბდა და როდის დაიწყო მეტყველება ხედავთ რომ ახლა ფაქტიურად ეს არის ვებერთელა ზღვარი მაგრამ აი დაიწყო იმ დროს მეტყველება მაგრამ როდიდან გამოჩნდა ენები ასპარეზზე. ასპარეზზე ენები გამოდის მე-4000 წლეული. მანამდე ენები, ასე თქვა, ჩვენ არ გვაქვს დაფიქსირებული ეს ენები. დაი ამის შემდეგ თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს ადამიანმა მეტყველება დაიწყო, ხდება ენების ფორმირება, მაგრამ ისმის კითხვა, კი მაგრამ ეხლა რაღაა მაშინ ნათესაობის კრიტერიუმები? თქვენიცით რომ ჩვენი კრიტერიუმები არის ბგერათა კანონზომიერი შესატყვისობები. კი მაგრამ რა არის თუ ყველა მონათესავია, ყველა და იქ უკვე ახაც ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ რომ გარკვეული საფეხურები. შესაბამისად, ოჯახებზე რომ ლაპარაკობთ, ლაპარაკობთ საფეხურებზე. და ამან უკვე სრულად ახლებურ პლანში დასვა ყველაფერი, რომ ჩვენ შეგვიძლია საფეხურეობრივად წავიდეთ რეკონსტრუქციის გზით. მაგრამ მოხდა ასეთი ამბავი, რომ ამ ვითარებაში თქვენ თუ იტყვით, რომ ქართველურ ენებს არ შეიძლება კავშირი ქონდეთ, ვთქვათ, ჩემ მიერ აღდგენილ რაღაცამდე, ეს უკვე აპრიორი მცდარიდებულებაა, ხომ? თუ კი ყველა მონათესავია, რაშია საქმე? და აი აქ თქვენ იცით, რომ ფაქტობრივად ახალი გარკვეული ვითარება შეიქმნა მას შემდეგ, რაც ჩვენთან მოხდა გარკვეულად რეაბილიტაცია კავკასიური თეორიის, იბერიულ-კავკასიური ენების თეორიის. რატომ? თქვენ იცით, რომ ეს თეორია არსებობდა, შემდეგ იქნა ტრუბეცკოის და ჩვენი ენათმეცნიერების მიერაც ფაქტიურად უკუგდებული, მიჩნეული იქნა, რომ არ არის ამ კავკასიური ენებს შორის ნათესაობა, ამ საბჭოებს შორის და აი ძალიან სასიამოვნოა, რომ ასე ვთქვათ, ახალმა თაობამ კავკასიელი ენათმეცნიერებისა, მე გულისხმობ ამ შემთხვევაში მერაბ ჩუხუას და გარდაცვლილ საწუკ კურდიანს, მათ სცადეს, რომ სწორედ ბგერათა შესატყვისობების პრინციპის გამოყენებით ეჩვენებინათ, რომ კავკასიურ ენებს შორის არსებობს გენეტიკური ნათესაობა და ვთქვათ, რომ საფეხურება თუ ყველაფერს წარმოვიდგენთ ენების ოჯახება ჩამოყალიბებას, იყო ერთ საფეხურზე საერთო კავკასიური და შემდეგ მოხდა ამათი ქვევით ჩამოსვლა და შეიქმნა სხვადასხვა საფეხურები ქართველური, ნახურდაღესტნური და აფხაზურ-ადიღეური. აი ახლა აქედან გამომდინარე მე მინდა ვითხრათ, რომ ასევე არის სიახლე თვითონ ქართველური ენების დიფერენციაციის საკითხშიც, რა გულისხმობ. კლასიკური სქემა რა იყო? დეტერსის სქემა. ვამბობდით, რომ იყო საერთო ქართველური, შემდეგ ამ საერთო ქართველურიდან გამოეყო სვანური და ქართულ ზანური. შემდეგ ქართულ ზანურიდან უკვე ზანური და ქართული. დღეს იცით, რომ არის ცდა ასეთი, რომ ეს სქემა შეიცვალოს და ფიქრობენ, რომ იყო საერთო ქართველური, შემდეგ საერთო ქართველურიდან გამოიყო ესე იგი ქართული და გამოიყო სვანურ-ზანური და შემდეგ მოხდა სვანურისა და ზანურის დაშლა. ეხლა ეს რას ქმნის? რა საკითხს ქმნის? ძალიან საინტერესოა. ეს არის, რომ მე თუ მეგრულში და ქართულში მაქვს საერთო შეხვედრები, ეს რა არის? ქართულ-ზანური ერთიანობა თუ საერთო ქართველური?
რასაკვირველი უნდა ვთქვა, რომ საერთო ქართველურია, იმიტომ რომ აქამდე ხო ესე იყო, თუ ზანურში არ მქონდა და სვანურში და ქართულში მქონდა, ვამბობდი საერთო ქართველურია. რახან ეს სქემა იყო ასეთი, რომ ჯერ გამოეყო ქართულ ზანური და სვანური ცალ-ცალკე, მას ესე იგი შემიძლია ეს ვთქვა. აი დღეს ამიტომ ძალიან ძნელია თქმა, მე სვანურში თუ მაქვს და ქართულში, ზანურში თუ მაქვს და ქართულში, ეს რაღაცა საფეხურს აღნიშნავს, თუ ადის პირდაპირ საერთო ქართულ დონემდე. ამიტომ ყველაფერი ამის გათვალისწინებით მე ახლა ძალიან მოკლედ მინდა თქვენ დაგაბრუნოთ ისევ ეტროსკოლოგიაში. პირდაპირ გეტყვით, ჩემი ვარაუდი არის ასეთი და შევეცდები გითხრათ და ბოლოს ჩამოვაყალიბოთ, რომ ეტრუსკული ენა არის წინა ბერძნული ენა და არის კვაზი ქართველური ენა. რატომ და როგორ, ჩვენ შევეცადოთ, რომ გავერკვეთ ამაში. Ну, დავიწყოთ ჯერ პირდაპირ ეტრუსკულიდან. რა არის ეტრუსკულში ნიშანდობლივი? იმისთვის, რომ ჩვენთვის გასაგები იყოს, რასაც მე ვამბობ, დავიხსენოთ უბრალოდ ასეთი ამბავი, რომ ხმოვანი ეტრუსკულში არის 4 გრაფიკულად გამოხატული ხმოვანი. ეს არის ა, ე, ი, ო. არ არის ო, ხედავთ. იყო ო ეტრუსკულ ენაში, თუ არ იყო. ესე იგი, თუ კი ვენდობით ბერძნები როგორ გადმოსცემდნენ ეტრუსკულ სიტყვებს და რომაელები როგორ გადმოსცემდნენ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ იყო ო. ძალიან ძნელი სათქმელია, თვითონ ეტრუსკები რატომ არ აფიქსირებენ თავიანთ თანბანში ამას, მაშინ როდესაც მაგალითად ისეთ სიტყვა როგორიც არის მაიმუნი, არიმოსი, ბერძენი ოსი, ბერძნული დაბოლოება არ არის, არის ეტრუსკული ოს გადმოსცემს, ასევე ძალიან ბევრ სიტყვაში. რაშია საქმე? მეცნიერები ფიქრობენ უბრალოდ, რომ ეტრუსკულში იყო ო, მაგრამ მისი ღიაობის ხარისხი იყო იმდენად დაბალი, რომ ესენი ამას არ აქცევდნენ ყურადღებას. კიდევ ერთი თავისებურება რა არის? ის, რომ ეტრუსკულ ანბანში გამოტოვებული არის მჟღერი ხშულები ბ, დ, გ. არ არის ესენი. რაშია საქმე? აქ ამ შემთხვევაში აქაც ჩვენ შეგვიძლია ორი თვალსაზრისი, რომ არ იყო ეტრუსკულში ესა, საერთოდ მჟღერები არ იყო, და მეორე, რომ მჟღერები კი იყო, მაგრამ ათი მჟღერობის ხარისხი იმდენად დაბალი იყო, რომ ეტრუსკი ამას არ ასხოვებდა. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ამსხოვებდა ვინ? ასხოვებდა რომაელი, ლათინი ასხოვებდა, ბერძენი ასხოვებდა, და ბერძნულში გადმოცემულ ამ სიტყვებში არის ბ, დ, გ. სხვათა შორის უნდა გითხრათ, რომ ძალზე საინტერესოა, იგივე ვითარება გვაქვს, როცა ახაზოვანის ენას და ენას რაფია ხაზოვანი დამწერლობების ენას სწავლობთ. აი იქაც მთელი თეორიებია კი, მაგრამ რატო არ არის ვთქვათ მჟღერი, ან რაშია საქმე? აქაც ალბათ უნდა მიუძგეთ ასეთნაირად, ელემენტარულად გეტყვით. მაგალითად, ჩემი გვარი რო უთხრათ თქვენ რუს და ჩაწეროს, იგი ჩაწერს აუცილებლად კორტეზიანი. რატომ? იმიტომ რომ მე თუ ქართულად ვამბობ, კორტეზია მისთვის მჟღერობის ხარისხი არ არის ისეთი, რომ აღიქვას თავის ღეთ, რომელიც არის რუსულში, ასე ვთქვათ, ღორდეზიანად ვერ აღიქვას. აი ამაშია საქმე. მაგრამ დავან ფაქტი ასეთია, რომ ეს გვაქვს შესაბამისად, ჩვენ როდესაც ეტრუსკულ სიტყვებთან მიმართების დამყარება გვინდა, უნდა ვიცოდეთ, რომ აი ეს რაც არის დ, ხომ? ეტრუსკულში ხან ტ-ი გადმოიცემა, ხან გადმოიცემა ზ-ით, ხან გადმოიცემა რ-ითი, თ-ი. საიდან ვიცით? იქიდან ვიცით, რომ ბერძნულ მითოლოგიურ სახელებს რომ გადმოსცემენ, აი ამას ასე აკეთებენ, რომ ესე იგი აი ამ ჟღერების შემთხვევაში ასე იქცევიან. ახლა მე მინდა ამის შემდეგ, ახლა ჩვენ საშუალება მთლიანად გრამატიკის განხილვის არ არის, მე მინდა ჩემი ვარაუდი დაგისაბუთოთ ზოგიერთი მომენტით. მაგალითად, ჩვენ გვაქვს ეტრუსკული ბრუნვათა სისტემა. მეცნიერები ინდოევროპულიდან გამომდინარე ფიქრობდნენ, რომ იქ არის აკუზატივი. Ну, ბოლო-ბოლო მივიდნენ იქამდე, რომ ეს აკუზატივის ნიშანი თუ უკიდურეს შემთხვევაში შეიძლება იყოს ნაცვალსახელებში. მაგრამ აი ჩვენ ნახავთ, რომ ეს არ არის აკუზატივი. მაგრამ რა არის? არის ბრუნვა
სუბიექტ ობიექტის ბრუნვა. თქვენ იცით, ჩვენ სახელობიც ვეძახით ჩვენს ბრუნვას, მაგრამ ეს სახელობითი არ არის ნომინატივუსი ინდოევროპულ ენებს, რატო? იმიტომ რომ იგი არის როგორც სუბიექტის, ასევე ობიექტის ბრუნვა. ეტრუსკულშიც როგორც ჩანს ეს ბრუნვა არსებობს, მაგრამ ჩვენთვის ახლა საინტერესო არის ბრუნვათა ნიშნები რა არის. ნული, ანუ არაფერი. მეტყვით რომ კი, მაგრამ ეს ასე არის უამრავ ენაში, რა პრობლემა? არაფერი პრობლემა არ არის, მაგრამ ჩდება კიდევ ორი ნიშანი. ერთი არის ი, რომელიც უკვე აშკარად ქართველურთან გვაახლოვებს, და არის ნი, რომელიც გვაახლოვებს რასთან? ურარტულთან გვაახლოვებს, მაგრამ არა მარტო ურარტულთან, არამედ ქართველურთანაც, იმ თვალსაზრისით, რომ ეს ნი ურარტულში თვითონ, როგორც ფიქრობენ, არის ნაცვალსახელური წარმოშობის და არის ალბათ ინიდან, ან ნაცვალსახელური წარმოშობის. და ჩვენ ვიცით, რომ ქართველურ ენაში ჩვენ რო გვაქვს ვთქვათ მეგრული ათენა, ენა, ინა და ესა, ჩვენ გვაქვს აგრეთვე ნაცვალსახელური, ეს შეიძლება იყოს, მაგრამ ამაზე არ დავობთ. მე ამოვდივარ იქიდან, რომ აბსოლუტურად არ არის გამორიცხული, რომ რომელიღაც ენაში, ქართველური ტიპის ენაში იყოს რაღაცეები, ვთქვათ, რომელიც მას აახლოებენ სხვა კავკასიურ ენასთან. ხურიტულ, ურარტულ ენებს მეცნიერთა ერთი ნაწილი თვლის სწორედ ნახურ დაღესტნური ტიპის ენას, აახლოებდეს, ეს არაფერს არ ნიშნავს, ისევე როგორც მაგალითად სვანურში შეიძლება იყოს რაღაც ელემენტები, ქართულში იყოს, რაც აახლოებს, და ეს არ არის აუცილებლად ნასესხები ელემენტები, ეს შეიძლება იყოს სწორედ ორგანული ელემენტები. შემდეგ არის, მე წლების წინ გამოვყავი ეტრუსკულში ერგატივი, ვთქვი რომ არსებობს ერგატივი. ერგატივი, თქვენ იცით, ეს არის უკვე სუბიექტის ბრუნვა, ხო? და ჩავთვალე, რომ ეს არის სი დაბოლოება, ხოლმე. ეს არ ნიშნავს, რომ ყველა შემთხვევაში სი დაბოლოება ამას ნიშნავს. მე უნდა გითხრათ, რომ ამ თვალსაზრის ეხლა სულ უფრო და უფრო მეტი მეცნიერი უჭერს მხარს. მე ვფიქრობ, რომ ბატონმა ივანოვმაც დაუჭირა მხარი, რომ ხო, რომ არის ერგატივი, ესე იგი დაუჭირა მხარი, და უნდა გითხრათ, რომ ეს სი ერგატივი არის ძალიან საინტერესო. სორამ ხრევ რო გვიჩვენებს ხურიტულ სსთან ერგატივის და ურარტულ შესთან გვიჩვენებს მიმართებას, მაგრამ ჩვენ რას ვამბობთ? ქართველურთან არის მიმართება. მე გეტყვით, რომ ქართველურს ერგატივის, საერთო ქართველურზე ამავალი ნიშანი არც რომელიმე ეტაპზე ამავალი ნიშანი არ აქვს. ჩვენ რაც გვაქვს, მანი გვაქვს მეგრულში, ქ სვანურში, დ, ესე იგი ეს ფაქტობრივად ჩავთვალოთ, რომ არ არის საერთო ქართველური ნიშანი. რა მოხდა, როგორ არის? კაცმა არ იცის. მე მაგალითად ზოგი ფიქრობს, რომ აი დ რომ არის ბრუნვის ნიშანი, აი ის იყო როგორც სვანურში, ის ასრულებდა ერგატივის ფუნქციას. მე პირადად მგონია, რომ უფრო სავალდებულო, ესა უფრო სავარაუდოა, რომ ნათესაობითის ბრუნვის ნიშნის მსგავსი რაღაც ასრულებდა ამ როლს. შემდეგ ძალიან საინტერესო ბრუნვა არის ნათესაობითი ბრუნვა. ესე იგი ეტრუსკულში ჩვენ გვაქვს ნათესაობითი ს, გვაქვს ისით. ესე იგი ჩავთვალოთ, რომ ეს ისი არ არის მარტო ეტრუსკულის კუთვნილება, შეიძლება იყოს მაგალითად ლათინური, ვინც იცის მშვენივრად იტყვის, რომ აი ისი ხომ შეიძლება იყოს, ესე იგი გენეტიკში, მაგრამ ეტრუსკულს აქვს ერთი, რაც მას ძალიან აახლოებს ქართველურთან. საქმე ის არის, რომ ამ ის დაერთვება ხოლმე ემფატიკური ა, და ემფატიკური ა რა არის? ეს არის ისას აძლევს, და ეს ემფატიკური ა სიტყვას უდებს თავის ზღვარს, გასაგები არა, სიტყვას შემოსაზღვრავს. ეს ემფატიკურია, სხვათაშორის არ გვაქვს არც ერთ კავკასიურ ენაში სხვაგან, ნუ გენეტივი სხვა არის საერთოდ, მაგრამ გვაქვს საინტერესო მეორე მომენტი, ეს არის ეტრუსკულში მეორე ნიშანია გენეტივის, ეს არის ლს შემცველი ნიშანი, რომელიც არის ალ, ა დაერთვის ხოლმე. იცით რა არის ეტრუსკულში? ძალიან ხშირად ხდება შემოკლება, მაგალითად ხმოვანი შეიძლება ამოვარდეს, ამიტომ ვერიგებ ხოლმე ნიშანის სრული სახე როგორია, მაგრამ ალბათ უმეტესად ა არის ლს წინ. მაგრამ აი აქ ისმის კითხვა, აქ ნამდვილად არის ერთ-ერთ ნახურ დაღესტნურ ენასთან კავშირი, კერძოდ ლაკურთან, სადაც არის ლს
ცარალ და ასეთი ესა გენეტივის ნიშანი, მაგრამ რა არის ეტრუსკულში ეს ნიშანი? ჩემი ვარაუდით აქ ჩვენ გვაქვს ისეთი მონაცვლეობა, რომ ძირითადად არის ის, მაგრამ როდესაც ეტრუსკული და ახლა მოგახსენებთ ძალიან საინტერესო მომენტზე, როდესაც ეტრუსკული ორმაგ ბრუნებას აკეთებს, ორმაგნათესაობით, არა, მაშინ იგი ისის მერე ლ შემცველს გადმოგცემს. ჩემის აზრით, ისევე როგორც ისი, სხვათაშორის წარმოშობით არის ალბათ ეგრეთ წოდებული პოსესიური ზეცართავული შეიძლება ლს შემცველი სუფიქსი, რომელიც შემდეგ გამოიყენება ბრუნვის ნიშნად. მე ახლა შეიძლება ვცდები, მაგრამ მე გეტყვით, რომ ძალიან საინტერესო ასეთი რუდიმენტი გვაქვს ჩვენ ქართულურ ენებშიც. თქვენიც სიტყვა ყველას გაგიგიათ, მამალი და დედალი. ბოლოს და ბოლოს ის ალი რა არის? რა არის? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს мама და გვაქვს დედა. გვაქვს мамаალი და დედალი და ეს ორივე აღდგება საერთო ქართულ დონეზე. რა არის ეს ალი? აი მე ფიქრობ, რომ ეს ალი არის ის პოსესიური რაღაც ალ ელემენტი, რომელიც გვიჩვენებს მიმართებას. სხვათაშორის კავკასიურ ენებში ის ლ არ აღდგება საერთო კავკასიურ ნახურდაღესტნურ დონემდე. აღდგება მხოლოდ და მხოლოდ არ აღდგება არის რამდენიმე ენაში დადასტურებული. ასე რომ მე ფიქრობ, რომ აქაც ჩვენ შეგვიძლია კონდეს. ეხლა რაც შეეხება სხვა ბრუნვებს, ნათესაობითში იკვეთება უკანასკნელ ხანებში ს და აი ჩვენ ტექსტს რომ ნახავთ, ნახავთ რომ ეს ძალიან საინტერესო მიმართებას გვიჩვენებს. მიცემითში მაპატიეთ იკვეთება ს, ძალიან საინტერესო მიმართებას გვიჩვენებს ქართველურთან. ასევე არის სხვა ეგრეთ წოდებული ბრუნვის ნიშნები, რომლებიც მე უბრალოდ არ მინდა გადაგღალოთ, იმიტომ ტექსტთან მინდა მალე მივიდეთ, რომ გვიჩვენებს აგრეთვე ქართულურთანაც მიმართებას და სხვათაშორის ხურვატულ ურარტულთანაც გვიჩვენებს მიმართებას. ეხლა რაც შეეხება იმას, რაც მე გითხარით, გენეტიკთან საინტერესო რა არის? ეს რაც უკვე სუფთა ქართულურთან აკავშირებს. ეს არის რედეტერმინაციონე მორფოლოგიკა, ასე ეძახის პალოტინო. ეს არის მორფოლოგიური რედეტერმინაცია. რას ნიშნავს ეს? მაგალითად, მე მინდა ვთქვა ასეთი ესა, ვთქვათ, ვამბობ, ველ სახელია და ვამბობ არნთალ. ესე იგი არნთას შვილი ველი, ველი არნთას. მაგრამ მე მინდა ახლა ეს ჩავსვა გენეტიკში ველი და ვამბობ ველუს და შემდეგ ვამბობ არნთალს. ეს რას ნიშნავს? ორჯერ ვაბრუნებ მეორეს ნათესაობითში და ესე მე შემიძლია მოვახდინო მორფოლოგიური რედეტერმინაცია. აქ ეტრუსკული მიჩვენებს სრულ თანხმედრას ქართველურთან. მე მინდა გითხრათ, რომ ზურაბ შალ ძველაძემ თავის გრამატიკაში ძველი ქართული ენისა მიჩვენა ყველა შესაძლებლობები. იქ არის სამჯერ შეიძლება ჩაიცვას ნათესაობითში, უფრო მეტიც შანიძე გვეუბნებოდა, რომ ქართველებს შეგვიძლია ყველაფერი ვაბრუნოთ, წინადადება შეგვიძლია ვაბრუნოთ, შეგვიძლია ზმნა ვაბრუნოთ. მაგალითად, მე შემიძლია თქვა, წადი მთქვას, მოდი ისაკნას, მოდის რა უთხარი. ეს ყველაფერი შეგიძლია დაბრუნოთ, რაც სხვათაშორის დამახასიათებელი არის აგრეთვე ეტრუსკულისთვის, ოღონ აქ ახლა ცოტა ძნელია ეს გავარკვიოთ. მინდა ყურადღება მივაქციო ერთ-ერთ საკითხს, სადაც ამბობდნენ, რომ აი კავკასიურთან გვიჩვენებს მიმართებას. ეს რა არის? ეს არის მრავლობითი წარმოება ეტრუსკულში. მრავლობით საწარმოებს ეტრუსკულში ორი მომენტი. ერთი ეს არის რ და არ ერთვის. თქვენ ყველა ვინც სვანური იცის, მე არ ვიცი აქ სვანები ყავს თუ არა, მშვენივრად იცით, რომ ეს არის სვანურში გავრცელებული სუფიქსი. აი იყო აზრი, რომ სვანურში ხوار შემოვიდა კავკასიური ენიდან, რომელიღაცა კავკასიური ენიდან. შეიძლება თურქულსაც აქვს, ამბობდნენ ასეთ ამბავს, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ეს არ სუფიქსი აღდგება საერთო ქართულურ დონეზე, რაც მშვენივრად აჩვენეს ზურაბ სარჯველაძე და ჰაინც ვენრიხმა და სხვათაშორის ჰაინც ვენრიხმა თავის კიდევ სულ 2007 წელში გამოცემულ ეტიმოლოგიურ ლექსიკონში. აი ჩვენ რო გვაქვს თქვენთვის რომ ნათელი იყოს, მაგალითად კახარეთი, გომარეთი, აი მეორადი
გვაქვს კარალეთი, სადაც დიდი ომები იყო, ხო? კარარ ეთიდან არის ეს. აი ეს არ არის იმ ძველი მრავლობითი საწარმოებლის ნიშანი. არის მეორე სუფიქსი, არის ასეთი ეტრუსკულში ხვა, რომელიც მრავლობითობას აღნიშნავს. აქ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის აფხაზურ ენებშიც, აფხაზურ ადიღურში ჩვა და კვა, ასეთი სუფიქსი მრავლობითობის აღნიშნული, მაგრამ ჩვენ გვაქვს აგრეთვე ფორმატივი ფუძე ხვავ. ეტრუსკულში ძალიან იშვიათად არის ეს ხვავ, გვაქვს, ანუ ზვინს, სიმრავლეს აღნიშნავს და შეიძლება ამის ასე ვთქვათ მოყვა. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი არის კავშირი ნათესაობით. ძალიან ძალიან ბევრი საერთო არის ნაცვალ სახელების შემთხვევაში, ძალიან ბევრი. ყველა საბაზისო ნაცვალ სახელი გვიჩვენებს მიმართებას ქართველურთან, მაგრამ ყველაზე საინტერესო რა არის, ერთ მაგალითს მოგიყვანთ მარტო. მაგალითად, ერთ-ერთი საბაზო არის კ, ასეთი, ხო? მაგრამ კ ეტრუსკულში იცით, გ არ არის. ეს შეიძლება იყოს გს, მაგრამ ახლა შეიძლება სხვაც იყოს, ახლა ლათინურშიც შეიძლება ეს ფუძე ნახოს. მაგრამ საინტერესო არის სხვა, რომ აქ წინ ჩდება ე, ი და აქ ბოლოს ჩდება ა. ეკა, იკა, ეკ, აეს. ეს ძალიან დიდ პარალელს გვიჩვენებს ქართულურ პრეფიქსებთან, ეგრეთ წოდებულ ტოპოდეიქტურ პრეფიქსებთან, და შემიძლია გითხრათ, რომ ეტრუსკულ ნაცვალსახელებში ეს ძალიან გავრცელებულია. რაც შეეხება ზმნას, ეხლა და აქ მე შევეცდები ძალიან მოკლე ვიყო, მე მინდა მოგახსენოთ, რომ აქ არის ძალიან სერიოზული შეხვედრები. უბრალოდ ეს საკითხი არის სერიოზულად გამოსაკვლევი, იმიტომ რომ ეტრუსკულში ჩვენ გვაქვს აგლუტინაციური ენა, გვაქვს სხვადასხვა კატეგორიები, გამოიხატება სხვადასხვა ნიშნებით. და მე პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ მესამე პირის ნიშნები ეტრუსკული ა, ე, უ, ძალიან საინტერესო ფორმა არის იკე და კე. ესე იგი, მიჩნეული არის, რომ კე რომ დაერთვი ზმნას, ეს არის ას ეს აქტიური ფორმა, და იკე რომ დაერთვი ზმნას, ეს არის პასიური ფორმა. მე უნდა მოგახსენოთ, რომ ეს ძალიან დიდ კავშირს გვიჩვენებს იყო და ყო რომ არის, არა ნათელ ყო და რაღაცა იყო ასეთ ფორმატიდან. ესე იგი, ასევე არის კაუზატივის ნიშნები ინ, ენ და ბევრი ბევრი სხვა. მაგრამ მე ახლა ძალიან მოკლედ გეტყვით იმასაც, რომ რიცხვით სახელებში ჩვენ ვიცით, რომ იყო ექვსი რიცხვითი სახელი ვიცით, მაგრამ ერთი ვიცით მხოლოდ და მხოლოდ, რომ ნიშნავს სამს, ეს არის კი, და აი სწორედ იმ წარწერიდან, რომელსაც გადავხედავთ ახლა. და რაც შეეხება დანარჩენებს, ნაწილი გვიჩვენებს ქართველურთან, მაგალითად როგორიც არის თუ, ცალ, ერთი, ორი. ნაწილი გვიჩვენებს კავკასიურ ენებთან მიმართებას, და აქაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის გარკვეული კავკასიური ელემენტების შემცველი ენაც. და ბოლოს მე მინდა მივადგეთ ჩვენ იმ წარწერას, რომელიც თქვენ მოგეცით. ეხლა როგორც არ უნდა ვილაპარაკოთ, რაც არ უნდა მოვნახოთ, რა მიმართებებიც არ უნდა მოვნახოთ, ლექსიკაში შეგიძლიათ უამრავი მონახოთ, თქვენ ხედავთ, რომ არის აუცილებელი ტექსტთან მივიდეთ. შემდეგ ტექსტი წავიკითხოთ და ნახოთ რა ხდება ამ ტექსტში. აი თქვენ გაქვთ ეხლა ტექსტი, არა ეს, არა არა ეს, აი ეს, ეს ეს, აი ეს. თქვენ გაქვთ ტექსტი ბილინგვა. ამ ბილინგვაში გარკვეული არის შინაარსი. აქ ესე იგი დიდი გაფრენები კაც არ შეუძლია, იმიტომ რომ ფინიკიურ ტექსტში გიწერიათ. თქვენ ხედავთ რა გიწერიათ: მეუფე ასტრატეს წმინდა ადგილი,
ესე, რომელიც გაუცხო, გაუკეთა და უზღნა, ტეფარიე ველიანასამ მეფემ კაიშრისა თვეში და არის მითითებული მსხვერპშეწირვისა, ვითარცა ძღვენი ტაძარში და თავის ნაკვეთში, რადგან ასტრატემ თანადგომა გაუწია ხელით. მისი მეფობისა სამ წელს მესამე თვეში დაგრძალვის დღეს ქალღმერთისა და წლები ქალღმერთის ქანდაკებისა მის ტაძარში იყოს წლებივით ამ ვარსკვლავების, ესე იგი იმდენი იყოს, რამდენიც არის ვარსკვლავი. ეხლა ეტრუსკული ტექსტი აშკარად არის უფრო ვრცელი, მე აღარ გეუბნებით აი ნაწილი რაც არის დარჩენილი აქ იმისე, უფრო ვრცელია ვიდრე არის ტექსტი ფინიკიური. და ეხლა ჩვენ ნახოთ აქ რა ხდება ამ ეტრუსკულ ტექსტში. ماشي, პირველი აქ თქვენ ხედავთ, ეს არის აღდგენილი იტა ტნია იკაკ ხერამასვე იწება. ეს რა არის? ფაქტიურად ეს არის ეკვივალენტი, ესე იგი წმინდა ადგილი, ესე აი ამას გადმოსცემს. ეხლა საიდან ვიცით რომ ეს ესეა? იმიტომ რომ აქ არის ეტრუსკულში ორი ნაცვალსახელი, იტა ერთი და მეორე არის ნაცვალსახელი იკაკ. რა არის ეს იკაკ? ეს არის იკა ნაცვალსახელი, რომელსაც ბოლოში აქვს კ. ეს კ რა არის? დას აღნიშნელი, აი რაც არის ლათინურში კვე რომ არის. არა, ეს გაგიჩნდებათ ეს ასოციაცია, მე არ გიშლით, კი ბატონო, მაგრამ გეუბნებით, ამისი ეკვივალენტური ისე როგორც ქართულში ც გვაქვს, ხო? მაგრამ დავანებოთ ამას თავი, ეს ც არის თუ კ არის? ალბათ უფრო კ არის, მაგრამ ამაზე ახლა არ დავობთ. ჩვენ გვაინტერესებს რა? ეს რაღაცა ტმია და იკაკ ხერამასვე. აქ არის ეს ხერამასვე. სვე და იტა ტმია. რა არის ახლა ესა? როგორ გაყო? უნდა გითხრათ, თუ ამაზეც დიდი კამათია, მაგრამ დღეს მეცნიერება ფიქრობს, რომ ეს ტმია არის ფაქტობრივად ესეი რედუცირებული ვარიანტი ტამ ფუძისა, ტამ რომელიც შეიძლება თამადაც გადმოიცეს და ჩვენ ვიცით რომ აქ თავისუფლად შეიძლება და დ ყოფილიყო და რაც შეეხება ჰერამასვეს აქ არაფერი პრობლემა არ არის, ეს არის ჰერამა და დაერთო სვე ეტრუსკული, რომელიც არის შემოკლებული ისვე და ნიშნავს ჩვენს ასევეს. ეხლა გასაგები ასოციაციები გიჩნდებათ, მაგრამ ჩვენ ნუ შევეცდებით ამ ასოციაციების გზით შორს წავიდეთ. ეხლა დაუკვირდეთ. აი ეს არის ძალიან საინტერესო ტმია, მარტო ამ ტექსში გვაქვს ჩვენ. მეტი სხვა ტექსტებში არ გვაქვს, ანუ ამ ტექსში გვაქვს ამ ადგილას და მეორე ადგილას. მაგრამ ეტრუსკოლოგები ფიქრობენ, რომ აი აქ არის აგება დადგმა რაღაცის, ეთყობა აქ დაიშალა და ამბობს ეს ადგილი და ეს ხერამასვე არის ტაძარი. ალბათ ზოგი ფიქრობს ხანდაკება, მაგრამ რახან ბოლოში ეს მეორდება კიდევ ამ ტექსში, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ და იქ ტაძარია ფინიკიურში აშკარად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ აქ არის ნამდვილად ტაძარი. ახლა მოდით გავერკვათ. ტმია იყო აზრი, რომ ეს არის ტემენოსიდან, შეიძლება ბერძნული ტემენოს რო არის, მაგრამ ვერ მიიღეს ეს აზრი, იმიტომ ბერძნულ ტემენოსში ტემენ ენ არ შორდება. ტმია ტემენოსიდან ვერ იქნება, ტემენია უნდა ყოფილიყო, ან ტემნია, ან რაღაც ამდაგვარი. არის სხვაც და მაგალითად დომ რომ არის რუსული, აი შეიძლება ესაო დომ იყოს და ნუ ეს ფუძე იცით ინდოევროპულში გასულია, მაგრამ ამასაც ვერ იღებენ. მაგრამ მეცნიერების აზრით არის ის, რომ აქ არის უფრო ადგილი, ესე იგი ეს ადგილიც მინდა ლოგიკურადაც რო წავიდეთ და ეს ტაძარი თუ რაც აშენებული არის და აი შემდეგ რა წდება. ახლა დაუკვირდეთ. აქ
ჩემის აზრით, აქ ამ შემთხვევაში ფუძე ტამ დადგმა რაც არის, ესე იგი ძალიან საინტერესო მიმართებას გვიჩვენებს. ქართული ჩვენ გვაქვს ბეგიდან დგამ, აი ეს ფუძე აღდგება საერთო იმაზე. რა არის ია? ია არის ეტრუსკული ნაწარმოებელი სახელების, რომელიც აგრეთვე ქართველურისთვისაც მნიშვნელოვანია. დგმიადან პრინციპში შეიძლება რაღაცა წარმოქმნილიყო. მე მინდა ერთი იცოდეთ, რომ ყველანაირი ასეთი სტუდიები, რასაკვირველი, ჰიპოთეზებთან არის დაკავშირებული. ესა წარმოქმნილიყო შეიძლება ასეთი ის და ეს იყოს ეს ადგილი ეს. იტა თქვენ ხედავთ ამ შემთხვევაში რაც გითხარით ის არის რომ ი და ა ტ არის საბაზისო წინ ეცვლება ხმოვანი და არის შემდეგ ეს ა ემფატიკური ტიპის ხმოვანი. ასევე თქვენ ხედავთ რომ აი მეორეც ესე იკა რომ არის ზუსტად ეგრეა, შეიძლება იყოს ეკა, შეიძლება ოჰონეკა არა სეკობახიძე, ესე იგი კარგი. ეხლა მეორე სიტყვა ძალიან საინტერესო არის. ეს არის ხერამა. ან ხერამ და ასვე. ხო? ხერამ არავითარ იმას არ იწევს ასოციაციას, არავინ არაფერთან არ აკავშირებს. გარდა ერთისა, ბერძნულში ჩვენ გვაქვს სიტყვა ხერამოსი, რომელიც აშკარად არის წინაბერძნული სიტყვა. რას ნიშნავს? ეს ნიშნავს რაღაცას გამოფუღულს, გამოქვაბულს, რასაც აკეთებთ. ჩვენ თუ გავიხსენებთ ეტრუსკულ არქიტექტურას, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეტრუსკულში აი ეს შიგნით შეშენებული ეს არ ნიშნავს, რომ გინდა თუ არა ველურად იმაში გამოქვაბულებში აკეთებდნენ ამას. და ამას შეედლო თავისუფლად მიეღო, როგორც მე ვფიქრობ, და სხვათაშორის ფურნეც არ მიწევს წინამდებობას, შეედლო მიეღო სახერისი, მიეღო ეტრუსკულში აგრეთვე სემანტიკა ქონოდა იმ ტაძრის, რომელიც არის სადღაც შეშენებული. და უნდა გითხრათ, რომ პირგის ბილინგვა სადაც აღმოჩნდა, იქ აი ასეთი ინტერპრეტაციის შესაძლებლობას გვაძლევს. მაგრამ ძალიან საინტერესო არის აგრეთვე სვე. ეს არის ფაქტიურად ისვეს შემოკლება, რომელიც ჩვენ ორი კომპონენტისგან შეგვიძლია დავშალოთ. ეტრუსკულში ერთ-ერთი საბაზო ნაცალსახელური არის ს, რომელიც ძალიან გვაქვს, მაგრამ არა მარტო ქართულურს ბევრს. ეს არის ის, რო გვაქვს ჩვენ, იქაც ს არის საბაზისო და არის